ახლა უნდა გადავიდეთ ტაში ბიჭო ღირგუნა აღაუშევებაში უნდა ტაში ბიჭო ღირგუნა აღაუშევებაში განძელე ეს იგი იყო წინაპირობა რომ უნდა გადავინაცვლოთ რაჭაში რაჭამ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ინიციატივით მდგრადი განვითარების ფესტივალს უმასპინძლა ფესტივალი წელს მეორედ გაიმართა მას საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები საქართველოში აკრედიტებული ელჩები რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემოსვანეთის მოსახლეობა და ადგილობრივი სამოქალაქო საზოგადოება დაესწრო რა თქმა უნდა კერძო სექტორთან ერთად ჩვენი ჟურნალისტი მაკაცხვედიანი აშუქებდა ფესტივალს თავის მშობლიურ კუთხეში და მისი სიუჟეტი და შევიტყობთ რა გამოწვევების წინაშე დგას საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი რეგიონი მე დედით რაჭველი ვარ და მე ძალიან მიხარია ამ ბაბი წურაშვილიც გძანდებოდა ახას თავად უნდა ეთქვა ეს კარგი სიუჟეტი ვნახოთ ოჯახი იყო სულ ეს ენუკიძეები აქ. ახლა ვიღარ არის სამი ადამიანი, სამი ის თუ მოძღლეხი მეტი არა. გარდაიცვალენ, ზოგი თბილისში ცხოვრობენ, ზოგი რა ვიცი დაიფანტე. და ზოგი სულ არ ახავდა შვილები, არ ახავდეთ უშვილოები იყვნენ. ამბროლაურის რაიონის სოფელის სადმელი გამონაკლისი არაა. რაჭის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა მოსახლეობის მიგრაცია და გაცლილი სოფლებია. თუმცა რეგიონის ტურისტულ პოტენციალზე არავინ გამათობს. გაეროს მიერ ორგანიზებულ მდგრადი განვითარების 2019 წლის ფესტივალს წელს სწორედ რაჭამ უმასპინძლა. ფესტივალი ეხება არა მხოლოდ რაჭას, არამედ ეხება მთელ საქართველოს და შეიძლება ითქვას, რომ მთელ მსოფლიოსაც კი და ამიტომ ძალიან გვიხარია, რომ ასეთ არაჩვეულებრივ, სრულიად არაჩვეულებრივ ადგილას ვატარებთ, როგორიც ამბროლაურია. გვაქვს მთელი კალეიდოსკოპი სხვადასხვა ღონისძიებების, რომლებიც ეხება მაგალითად გარემოს დაცვას, კლიმატის ცვლილებას, ადამიანის უფლებებს, ბავშვთა უფლებებს, სიგარების დაძლევას, სოფლის განვითარებას და ბევრ სხვა ძალიან აქტუალურ თემას. ჩვენი ვიმყოფებით ამბროლაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯვარიშაში. აქ 30 ჰექტარზე გაშენებული ალექსანდრეულისა და მუდურეთულის ჯიშის ვენახი, სწორედ ამ ჯიშის ყურძნისგან მზადდება ყოველთავად ცნობილი ღვინო ხვანჩკარა. რეგიონის უნიკალური შესაძლებლობების გამოსავლენად რაჭის მთავარ გამოწვევებს შორის გადამწყვეტი სიღარიბის დაძლევა და მოსახლეობის გადინების შეჩერება. რეგიონის რეაბილიტაციისა და ტურისტული განვითარებისთვის სხვადასხვა ინფრასტრუქტურული თუ სამეურნეო სამუშაო მიმდინარეობს. მთავარი პრობლემა და მთავარი გამოწვევა ჩვენი რეგიონისთვის არის მიგრაცია. სამწუხაროდ საქართველოში ყველაზე მაღალი მაჩვენებელია მიგრაციის ჩვენს რეგიონში. სწორი პოლიტიკა, სწორი ინფრასტრუქტურული პოლიტიკა იქნება აუცილებელი გარანტი იმისა, რომ მოსახლეობა დაბრუნდება, იმიტომ რომ აქ შექმნილია სასათბურო პირობები ბიზნესის განვითარების. არა თუ რაჭის სიყვარულის, ბიზნესის საკეთებლად უნდა დაბრუნდეს აქ ხალხი, უკვე მოთხოვნადია რაჭა, ძალიან საინტერესოა, ძალიან გაზრდილი არის ტურისტების რაოდენობა. ნაქერალას ქეციკით უკვე რაჭაა, თებით, განსაკუთრებული ბუნებით, სტუმართმოყვარე და დინჯი ადამიანებით, რომლებსაც თავის ქება არ უყვართ, მაგრამ თავიანთი კუთხე დედამიწის მთავარ სამოთხედ მიაჩნიათ. a unique place. Didish tabechdilebevis ქვეშ ვარ. რაჭა ფანტასტიკური, აბსოლუტურად უნიკალური ადგილია. ვფიქრობ, მნიშვნელოვანია, რომ ფესტივალის საშუალებით ეს განსაკუთრებული რეგიონი ყურადღების ცენტრში აღმოჩნდა. ადამიანები ნახავენ მის პოტენციალს, გაეცნობიან რაჭულ სამზარეულოს, ღვინოს, კულტურას. რეგიონში კეთილდღეობის მისაღწევად სხვადასხვა წინააღმდეგობის გადალახვაა საჭირო. ვფიქრობ, რომ ფესტივალის შედეგად აუცილებლად გაიზრდება საზოგადოების ინტერესი მდგრადი განვითარების მიმართ. როგორ ადგილას შეიძლება განვათასოთ საფუტკრო? Ariel გობეჯიშვილი საკუთარ საფუტკრე მეურნეობას გათვალიერებინებს. საოჯახო ტრადიცია, რომელსაც 10 წლეულები აგრძელებს. რასაც რაჭაში თაობიდან თაობას გადასცემენ მეღვინეობის ტრადიციაა. მეღვინეობა მევენახეობის ფაკულტეტზე. ჩემი პროფესიის არჩევა გამომდინარეობს ჩემი ოჯახის საქმიანობიდან, ვინაიდან ჩვენი ოჯახი საუკუნეზე მეტია მისდევს მევენახეობის ტრადიციას. გვაქვს საოჯახო მარანი ძალიან ძველი. სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, ვაპირებ რომ რაჭაში დაბრუნდე, ჩემ სოფელში და საოჯახო საქმიანობას მივხედო. რაჭისთვის სამწუხარო რეალობა არის ის, რომ ახალგაზრდების უმრავლესობას არ უნდა დაბრუნება, იმიტომ რომ შეიძლება ბევრმა ისე აირჩიოს პროფესია და სადმე წავიდეს ასწავლებლად, რომ არ კონდეს გააზრებული, რას აკეთებს, რის იკეთება უნდა მომავალში და ასე შემდეგ. მდგრადი განვითარების ფესტივალმა ამბროლაურის ცენტრში კულტურული და გასართობი ღონისძიებების პარალელურად გაეროს სხვადასხვა პროექტში მონაწილე ადგილობრივ ფერმერებსაც მოუყარა თავი. გამოტანილი ჰქონდათ ყველაფერი, რასაც ოჯახებში ამზადებენ, მთავარი ნატურალურობის პირობით. შევეცადეთ წარმოგვედგინა ნატურალური რაც გვაქვს ბიო ჩვენს ოჯახში მოწეული მართლა სასუქის გარეშე აი რაც შეგვიძლია მოგვაქვს ეს და ამ უფრო მეტად დაინტერესება ნამდვილად თამაშია აი ნატურალური თაფლი მაქვს ნატურალური ვიჩინა ყველა აქტივობა მნიშვნელოვანია რაჭისთვის იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ დემოგრაფიული პრობლემა ყველაზე მეტად ეხლა აქ იჩენს თავს შეიძლება ასე ითქვას და ყოველი ხალხმრავლობა ჩვენთვის სიხარულია. ძალიან მომიწონა და ძალიან გავერთე ლოგიკური თამაშებით ვითამაშე დავაგემოვნე სხვადასხვა ნაწარმი და ძალიან მომიწონა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ჩემთვის, რადგან ასეთი გამოცდილება ჯერ არ მიმიღია. ფესტივალის საზეიმო ღონისძიებაზე შეკრებილ სტუმრებსა და მონაწილეებს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი მიესალმა. მან სულხან გონაძის მარანი მოინახულა, სადაც რაჭული ხვანჩკარა მთავარი ტრადიციაა. ზოოპარკი საკუთარი სტენდითაა წარმოდგენილი რაჭაში, ამბროლაურში და გვინდა რომ მივაწოდოთ აქაურ მცხოვრებლებსაც ინფორმაცია საქართველოს ბიომრავალფეროვნების და იმ სახეობების შესახებ, რომელსაც დღესდღეობით ვფეხმძღვანელობთ. ძველი განვითარება არის კარგი განათლება, ხარისხიანი ჯანდაცვა, ღირსეული სამუშაო, თანასწორობა. ნახეთ რამდენი რამის გაკეთება შეგვიძლია ერთად ყოველს და თითოეულს ცალ-ცალკე. ადამიანები, პლანეტა, კეთილდღეობა, მშვიდობა, პარტნიორობა. მდგრადი განვითარების 5 მთავარი თემა გახდა ფესტივალის ორგანიზატორების 5 მთავარი გზავნილი რეგიონისთვის, რომელმაც ფესტივალის მიმდინარეობისას ასობით სტუმარს უმასპინძლა და ზაფხულის პირველი დღეებისთვის უჩვეულოდ ახმაურდა.